მოგესალმებით ყველას. ესე იგი, ჩვენ დღევანდელი საუბარი შეეხება გასტროინტესტინალური ტრაქტის პრობლემებს და საკმაოდ ხშირი პრობლემებია მოგეხსენებათ ბავშვთა პოპულაციაში, ამიტომ დღეს ძირითად სიმპტომებზე ვისაუბრებთ მოცემული პრობლემების და ძალიან მოკლედ შევეხებით რა შესაძლებლობები აქვს ბიორეგულაციურ მედიცინას. გამამახვილებთ ძირითად მედიკამენტებზე აქცენტს, თუმცა რა თქმა უნდა, დეტალურად თითოეულ მედიკამენტს არ გაივლით და ეს საინფორმაციო ბუკლეტები თქვენ გაქვთ სულ ყველა თქვენთაგანს და ამიტომ შესაძლებელია რომ ის გამოიყენოთ. ფუნქციურ დარღვევებზე ვისაუბრებთ ძირითადად, მოგეხსენებათ რომ გასტროინტესტინალური ტრაქტის დარღვევები ესე დიდი კლასიფიკაციით თუ გავყოთ არის ორგანული დარღვევები და არის ფუნქციური დარღვევები. ორგანული დარღვევების შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება ძალიან ესეთი ზუსტი დიაგნოსტიკა და შემდეგ ზუსტად ამ დარღვევის მკურნალობა. რა თქმა უნდა, მკურნალობა ჭირდებათ ფუნქციურ დარღვევებს, თუმცა თუ შევადარებთ გასტროინტესტინალური ტრაქტის დარღვევებს ბავშვებში ვნახავთ, რომ შემთხვევათა უდიდეს ნაწილში წარმოდგენილი არის ფუნქციური დარღვევებით და შედარებით უფრო იშვიათია, ვთქვათ, უკვე ორგანული ტიპის დარღვევები, რომელსაც სტრუქტურული ან ვთქვათ, გარკვეული ენზიმების დეფიციტი უდევს საფუძვლად. როდესაც ჩვენ საუბრობთ საჭმლის მონელების ფუნქციურ დარღვევებზე, ეს არის რეალურად მორეციდივი ან ქრონიკულად მიმდინარე სიმპტომო-კომპლექსი, რომელიც არაფერთან სხვასთან დაკავშირებული არ არის. ამ შემთხვევაში არ ვლინდება არც სტრუქტურული დარღვევები, არც ბიოქიმიური ცვლილებები და როგორც წესი, ეს არის აუცილებელი კომპონენტი, რომელსაც ყოველთვის ვამბობთ ხოლმე ჩვენ, როდესაც საუბრობთ ფუნქციურ დარღვევებზე, რომ ბავშვის განვითარება არის ნორმალური. ანუ არც ერთ შემთხვევაში თუ ჩვენ ფუნქციურ დარღვევებზე ვსაუბრობთ, იქ არ უნდა იყოს პრობლემა იგივე ვთქვათ, ფიზიკურ განვითარებასთან, არ უნდა კონდეს წონის დეფიციტი, არ უნდა კონდეს ძდაში ჩამორჩენა, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში პირველ რიგში თქვენ უნდა იფიქროთ ბიოანატომიური ფუნქციის უკვე არაფუნქციურ დარღვევებთან, არამედ რაიმე სტრუქტურულ ან თქვათ სხვა ორგანული ხასიათის პათოლოგიასთან. ფუნქციური დარღვევების სიხშირე თუ ჩვენ შევადარებთ ბავშვთა ასაკის პოპულაციას და მოზრდილებს, რა თქმა უნდა, ბავშვთა ასაკში საკმაოდ მაღალია, რაც განპირობებული არის. ამითი გადავალ და მე მას ვისაუბრე. გასაგებია. რაც განპირობებული არის მთელი რიგი თავისებურებით, რომელიც შეიძლება კონდეს ამ ასაკის ბავშვს, დაწყებული ვთქვათ ანატომიური და ფუნქციური მომწიფებლობით, ნერვული სისტემის არასრულყოფილი რეგულაციით და ამიტომ ვთქვათ არაკოორდინირებული მუშაობით, თუნდაც კუნთოვანი სისტემის ვთქვათ იგივე კუჭწაწლავის ტრაქტის და რა თქმა უნდა მომწიფებელი მიკრობიოტათი, რომელსაც დღეს ძალიან ბევრ პრობლემას უკავშირებენ. ამიტომ ბავშვებში ეს დარღვევები გაცილებით ხშირად ხდება. ახლა, როდესაც ჩვენ საუბრობთ ფუნქციურ დარღვევებზე, უნდა გავითვალისწინოთ რომის კრიტერიუმები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ სწორედ რომის კრიტერიუმებით ხდება დეფინიციების და ვთქვათ დიაგნოსტიკური კრიტერიუმების შერჩევა მოცემული დარღვევების დროს. თუ ბავშვთა ფუნქციურ დარღვევებზე ვისაუბრებთ, ორ ნაწილად ყოფს რომის კრიტერიუმები ამ დარღვევებს და ეს არის ძირითადად ფუნქციური დარღვევები მცირე ასაკში და შემდეგ ფუნქციური დარღვევები შედარებით უფრო მოზრდილ ბავშვებში. და აქ კარგად ჩანს ამ სქემაზე, რომ თქვა თუ ჩვენ ვლაპარაკობთ მცირე ასაკზე, ანუ ძირითადად წლამდე, 2 წლამდე ასაკში, აქ უხშირესი შემთხვევები, რაც ჩვენ გვხდება, ეს არის კოლიკა, ეს არის დისხეზია, ანუ ეგრეთ წოდებული დეფეკაცია, რომელიც ძალიან მტკივნეულია, ეს არის ფუნქციური ყაბზობა, რომელიც მინდა მიაქციოთ ყურადღებას, რომ ხშირ შემთხვევაში ადრეულ ბავშვთა ასაკში იწყება და შეიძლება, რომ ნებისმიერ ასაკში ფუნქციური ყაბზობა იყოს საკმაოდ პრობლემური ბავშვისთვის, ციკლური ღებინება და რეგურგიტაცია და შემდეგ ამას მოყვება უკვე დისპეპსია, გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი, ვთქვათ იგივე გულისრება და ასე შემდეგ. დღეს ჩვენ არ ვისაუბრებთ ყველა ამ დარღვევაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის, რა თქმა უნდა, და ვისაუბრებთ ძირითადად იმ დარღვევებზე, რომელიც საკმაოდ ხშირია, ეს იქნება კოლიკა, ფუნქციური დიარეა და ფუნქციური ყაბზობა, რომელიც საკმაოდ ხშირად ხდება. თუ ისევ ფუნქციურ დარღვევებს შევხედავთ ბავშვთა ასაკში, საკმაოდ ხშირი არის და მინდა რომ შეხედოთ უბრალოდ მაჩვენებლებს, კოლიკა, ყაბზობა, მეტეორიზმი, ვთქვათ, საკმაოდ ხშირ დიარეა, შედარებით იშვიათია, თუ ეს არ არის ინფექციური დიარეა და ლაპარაკი არის ფუნქციურ დიარეაზე. ახლა აქაც უნდა გამოვყოთ, ანუ როდესაც ისევ გავიმეორებ, როდესაც ჩვენ ფუნქციურ ცვლილებებზე ვსაუბრობთ, აქ არ არის ნაგულისხმები, ვთქვათ, სხვა გენეზის და სხვა მიზეზით
განპირობებული დიარეები. ანუ რატომ არის ფუნქციური დარღვევები კუჭ-ნაწლავის ტრაქტის საკმაოდ აქტუალური დღესაც? იმიტომ რომ ერთის მხრივ ეს არის რა თქმა უნდა მაღალი სიხშირე მოცემული დაავადებების, ეს არის საკმაოდ ძლიერი ზეგავლენა ცხოვრების ხარისხზე და ახდენს არა მარტო ბავშვის ცხოვრების ხარისხზე ზეგავლენას, არამედ მშობლების ცხოვრების ხარისხზეც და ხშირად განაპირობებს მშობელთა სტრესს, აღელვებას. რა თქმა უნდა ამ დარღვევებს არ აქვს ძალიან დიდი როლი ვთქვათ და საერთოდ არ აქვს როლი სიკვდილობაში, რაც ძალიან კარგია, თუმცა ცხოვრების ხარისხზე ზემოქმედება საკმაოდ მნიშვნელოვანია და დღეს ჩვენ ეს უნდა გავითვალისწინოთ, რა თქმა უნდა. როდესაც ჩვენ საუბრობთ კოლიკაზე, დღესდღეობით მიუხედავად იმისა, რომ ეს არის პრობლემა, რომელიც უხსოვარი დროიდან ვიცით ჩვენ, ერთიანი დეფინიცია, უნიფიცირებული დეფინიცია არ არსებობს. ხშირად ესეთ დეფინიციას იყენებენ, რომ ეს არის ტირილისა და შფოთვის უმიზეს კეთილსაიმედო შეტევა ჩვილებში, რომელიც ასაკთან ერთად თავისთავად გაივლის და ყველას გახსოვთ ეს ვესელის ეგრეთ წოდებული სამის წესი, რომელსაც იყენებდნენ, თუმცა დღეს ნაკლებად იყენებენ ხოლმე, რომელიც გულისხმობს, რომ არის ტირილისა და შფოთვის შეტევა, ჯამრთელ და კარგად ნაკვებ ბავშვებში, ამას ხაზს გაუსმევ, კარგად ნაკვებ, რომელიც დღეღამის განმავლობაში დაკავშირებულია რაღაცა სამებთან და ამიტომ ქვია სამის წესი, დღეღამის განმავლობაში არის დაახლოებით 3 საათი და არანაკლებ 3 დღე არის კვირაში, არანაკლებ 3 კვირის განმავლობაში გრძელდება, უხშირესად იწყება მესამე კვირიდან და როგორც წესი გაივლის ხოლმე 2-3 თვის ასაკისთვის. ამიტომ თქვათ, ამიტომ იყო გამოყენებული ეს იყენებდნენ ამ სამის წესს. ხშირ შემთხვევაში დღეს კოლიკას განიხილავენ როგორც ქცევის დარღვევას და საუბრობენ, რომ ამ ბავშვებში, რომლებსაც კოლიკა ჰქონდათ, მომავალში შედარებით მაღალია რისკი, როგორც აბდომინალური შაკიკის, ანუ ამ ტიპის მუცლის ტკივილების, ასევე საერთო შაკიკის და ასევე გარკვეული შფოთვითი ხასიათის ქცევის დარღვევების გამოვლინების მომავალში. აქ წარმოდგენილი არის ტირილის ნორმალური მახასიათებლები ჩვილ ბავშვთა ასაკში, რაც უფრო მცირდება ასაკი, კარგად ჩანს, რომ ტირილის ხანგრძლივობა თანდათან მცირდება და მინდა მიაქციოთ ყურადღება, რომ ნორმის შემთხვევაშიც კი ყველაზე მაღალი სიხშირე ტირილის, რომელიც შეიძლება ნორმალურ შემთხვევაში 2.5-დან სადღაც 3 საათამდე იყოს, ფიქსირდება სადღაც 4-დან 6 კვირამდე ასაკში და ხედავთ, რომ უკვე 2 თვის მერე მკვეთრად მცირდება. აქაც საუბარია იმაზე, რომ მეორე გრაფიკზე ნაჩვენებია სხვადასხვა ვარიანტები ტირილის პატერნის, ანუ ნორმის შემთხვევაში ბავშვების უდიდეს ნაწილს შედარებით ნაკლები აქვს ტირილი და ის 1 საათს არ აღემატება დაბადებისას, თუმცა არიან ბავშვები, რომლებიც ეგრეთ წოდებულ მტირალა ბავშვებს ეძახიან და რომელთა სიხშირე შესაძლებელია, რომ იყოს გაცილებით მაღალი. ხა, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ფუნქციურ კოლიკაზე, ანუ რატომ შეიძლება გამოვლინდეს კოლიკა, აუცილებელია, რომ ზოგიერთ შემთხვევაში მისი მიზეზი კოლიკის ეს არ არის მხოლოდ ფუნქციური და ამ შემთხვევაში მეტეორიზმი შეიძლება იყოს განპირობებული სხვა მიზეზებით, ამიტომ ეს მიზეზები აუცილებლად უნდა ამოვიცნოთ და ამ მიზეზებს მიეკუთვნება ერთ-ერთი ეს არის ალერგია ძროხისძის ცილაზე, რომლის ერთ-ერთი პირველი გამოვლინება არ არის, ჩვენ ხშირად ვფიქრობთ ხოლმე, რომ ატოპური დერმატიტი და ვთქვათ იგივე ატოპია არის ამის ძირითადი გამოვლინება, არა, როგორც წესი საკვებისმიერი ალერგიის ძირითად გამოვლინებას მაინც წარმოადგენს პრაქტიკულად კუჭ-ნაწლავის ტრაქტის დაზიანება და ამ თვალსაზრისით უხშირესად ვლინდება ხოლმე სწორედ კოლიკით და შესაძლებელია გამოვლინდეს ასევე სისხლიანი განავალით, რომლის დროსაც აუცილებლად ძროხისძის ალერგიაზე უნდა იფიქროთ. ლაქტოზის აუტანლობა, ამ შემთხვევაში პირიქით თქვენ იცით, რომ დიარეა ძირითადად მჟავე განავლით, ამიტომ გამოყელვების ძალიან მაღალი სიხშირე, რომელიც ვლინდება თავიდანვე დაბადებისთანავე და ამაზე რა თქმა უნდა გაამახვილოთ ყურადღება, თუ ამასთან ერთად ხშირად ხოლმე ამ პრობლემებს, ვინაიდან ეს არ არის სუფთა ფუნქციური დარღვევები, ამ დროს ჩვენ ზოგადი მდგომარეობაც ბავშვის გამოხატული არის პრობლემები, წონის მატება არის ძალიან დუნე, შეიძლება იყოს წონის დეფიციტი, ამიტომ რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ეს ძირითადი მიზეზები, რომელმაც შეიძლება მეტეორიზმი და კოლიკა გამოიწვიოს, უნდა ვთქვათ განეხილებოდეს. ნახშირწყლების არასრულწლოვანი შეწოვა და განსაკუთრებით იწყება ხოლმე ხილის მიღების შემდეგ სორბიტოლის და ფრუქტოზის აუტანლობის დროს შესაძლებელია იყოს. ნაწლავის მოტორიკის დარღვევა და მიკრობიოტას დარღვევა ხშირად იწვევს კოლიკას, ამიტომ დისბიოზი უნდა განეხილებოდეს როგორც ერთ-ერთი პრობლემა და მით უმეტეს ჩვენ ვიცით, რომ ახალშობილებში დღეს აღარ ვსაუბრობთ სტერილულ ნაწლავზე, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ მეკონიუმიც კი შეიცავს გარკვეულ
გარკვეული ჯგუფის მიკრობებს, ანუ ისიც მინიმალურად მართალია, მაგრამ რაღაც მიკრობიოტას ფორმირებაში, ჩამოყალიბებაში მონაწილეობას ღებულობს და შემდგომში უკვე ძალიან სწრაფად ხდება, უკვე იმის მიხედვით, როგორი წესი არის, ვთქვათ, მშობიარობის, როგორი არის ძუძუკვების ხასიათი, ძალიან სწრაფად ხდება ჩამოყალიბება მიკრობიოტის და ამ თვალსაზრისით იცით თქვენ, რომ დღეს ვთქვათ, დადგენილია, რომ იგივე ვთქვათ, ვაგინალური მშობიარობა და რა თქმა უნდა, ძუძუთი კვება, როგორი მნიშვნელოვანი არის სწორად ჩამოყალიბებისთვის მიკრობიოტის, რაც მერე ძალიან გვიმცირებს ჩვენ მრავალი დაავადების პრობლემას და დღეს იცით, რომ მიკრობიოტა ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ნაწლავის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული. რამოდენიმე წლის წინ გამჟღავნდა ტერმინი ნაწლავისა და ტვინის ღერძი, რომელზეც ხშირად საუბრობდით ჩვენ, როგორი კავშირი იყო და დღეს ახლა კორონავირუსული ინფექციის პანდემიის პირობებში ახალი ტერმინი შემოვიდა, ეს არის ნაწლავი ფილტვი და ტვინის ღერძი, რომელიც გვაჩვენებს, რომ მიკრობიოტას დარღვევამ შეიძლება ძალიან სერიოზული პრობლემები მოგვცეს ალვეოლალურ მაკროფაგების თვალსაზრისითაც და ანუ მკვეთრად შეამციროს რესპირაციული სისტემის მხრივ იმუნიტეტი, ანუ ორგანიზმის დამცველობითი უნარი. ამიტომ ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ბიოლოგიური ფაქტორები ბევრი, ეს არის არასწორი კვება, კვების ტექნიკის დარღვევა, იგივე სეროტონინის რაოდენობის მომატება, სხვათა შორის ნიკოტინის ზემოქმედება და დღეს ამაზე ბევრს საუბრობენ, ეს არის ორსულობის პერიოდში მიღება, გამოყენება ნიკოტინის და შემდეგ უკვე პასიური მწვერვალობა და ძალიან ბევრი ფსიქოსოციალური ფაქტორი, მათ შორის სტრესები, დაძაბულობა, სხვათა შორის ასევე დედის დეპრესია დღეს განეხილება, როგორც შეიძლება იყოს ერთ-ერთი ფაქტორი კოლიკასი. ეხლა კოლიკას კრიტერიუმები პრაქტიკულად ძალიან კარგად იცით, მაგრამ მაინც ორი სიტყვით ვიტყვი, პაროქსიზმული ტირილი, რომლისთვისაც უეცარი დასაწყისი და დასასრული ახასიათებს, გაურკვეველია რატო დაიწყო და როგორ უეცრად დამთავრდა. ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს არის ერთი და იგივე დრო, როდესაც ერთსა და იგივე დროს იწყება ხოლმე კოლიკა, ეს არის ხშირად განსხვავებული ხასიათის ტკივილი, რომელსაც მშობლები ძალიან კარგად ამბობენ, რომ ეხლა ნამდვილად ტკივა და ამიტომ უფრო ხმამაღალია, უფრო გახანგრძლივებულია და ზოგჯერ თითქოს კივილში გადადის. ხშირ შემთხვევაში არის ჰიპერტონუსთან დაკავშირებული და ამიტომ შეიძლება იყოს დაჭიმული, კალისებრი მოხრილი სხეულით, ხელები ისედაც ვიცით, რომ მუშტად შეკრული არის, მუცელი შეიძლება იყოს დაჭიმული, შეიძლება იყოს ფეხის მუდმივი მოძრაობა ამასთან ერთად და ამ შემთხვევაში, როდესაც შეტევაა ხოლმე, პრაქტიკულად თითქმის ვერ ვაკმაყოფილებ და ვერ ვაწყნარებ ჩვილს. რომის კრიტერიუმებში მოყვანილი არის დიაგნოსტიკური კრიტერიუმები და დიაგნოსტიკურ კრიტერიუმებს კოლიკის შემთხვევაში მიეკუთვნება 5 თვემდე პაციენტი, მორეციდივე პროლონგირებული ეპიზოდები, რომელიც უმიზეზოდ იწყება, ვერ ვახდენთ პრევენციას და თავისთავად გაივლის, ბავშვი ამ დროს შეწუხებულია, აგზნებულია და შფოთავს, მაგრამ არ ვლინდება სხვა არანაირი პათოლოგია და ეს ითვლება აუცილებლად, როდესაც ჩვენ ფუნქციურ დარღვევებზე ვსაუბრობთ, ჩვენ მაინც ორგანული ხასიათის დარღვევები უნდა გამოვყოთ და ესე იგი განვაცალკევოთ და ამ თვალსაზრისით არ უნდა იყოს არც წონის მატების პრობლემები, განვითარება უნდა იყოს ნორმალური, ცხელება არ უნდა იყოს. შფოთვაში ეს არის, რა თქმა უნდა, დისტრესის გამომხატველი ვოკალიზაცია და ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე კოლიკას დროს, თუ ჩვენ მშობელს ვავსებინებთ დღიურს, როდის არის ძირითადად ეს ტირილის პერიოდი, რამდენ ხანს გრძელდება და ძალიან ხშირად თუ ვნახულობთ, რომ ეს არის დღის განმავლობაში ერთი და იგივე პატერნი, ანუ ძირითადად ერთსა და იგივე დროს დაწყებული ტირილი, ხშირად ხოლმე ეთხოვა საღამოს, მაშინ აქ უფრო ადვილად შეიძლება ვიფიქროთ, რომ იყოს, ვთქვათ, კოლიკა, თუმცა როგორც გითხარით, უნდა გამოირიცხოს სხვა მიზეზები და სხვა მიზეზები საკმაოდ ბევრია, ძალიან ბევრმა პრობლემამ შეიძლება მოგვცეს, დაწყებული გასტროინტესტინალური ტრაქტიდან, თქვათ, ეს შეიძლება იყოს გერდის დროს, ანალური ნახეთქის დროს, ყაბზობის შემთხვევაში, ინვაგინაცია, რა თქმა უნდა, თქვათ, ყურის ანთებამ შეიძლება გამოიწვიოს, ტახიკარდია თუ არის სუპრავენტრიკულური, ამას შეიძლება მოგვცეს ესეთი ეპიზოდები ძლიერი ტირილის, თუმცა აქ რა თქმა უნდა, ეს პატერნი არ იქნება, ანუ არ იქნება ყოველთვის ერთი და იგივე დღე და აუცილებლად ერთი და იგივე საათი. რა თქმა უნდა, ნევროლოგიური დაზიანებები, თქვა ძვალსახსროვანი. მე მაგალითად მქონდა ერთი შემთხვევა პაციენტის, რომელთანაც ესეთი ტირილის ეპიზოდები იყო და მართალი გითხრათ, მე თვითონ არ მიფიქრია გლაუკომაზე, თუმცა მე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს სქემა, როდესაც ვნახე რა უნდა გამოირიცხოს ამ პატერნის დროს. უბრალოდ მივაქცია ყურადღება, როდესაც ვაფასებდი განვითარებას, რომ გარდა იმისა, დედამ მოიყვანა აბსოლუტურად კოლიკის გამო, აღწერდა
ჩვეულებრივი კოლიკისთვის დამახასიათებელ სიმპტომებს ყურადღება მიიპყრო, რომ არ იყო თვალის ფიქსაცია და თქვა ძალიან ცუდად იყო გაყოლება თვალის, რის გამოც ოფთალმოლოგთან გადავწყვიტე, რომ აუცილებლად ენახა ოფთალმოლოგს ამ მიზეზის გამო და იქ აღმოჩნდა, რომ იყო გლაუკომა და პრაქტიკულად წნევა იყო საკმაოდ მომატებული და ეს რეალურად ტირილის პატერნი იყო დაკავშირებული მასთან. ეხლა თუ ვისაუბრებთ ისეთ პრობლემაზე, როგორც ყაბზობა არის, რომელიც დეფინიციაც არის ესეთი, რომ ეს არის გაძნელებული, არახშირი და ნაწლავის არასრული დაცლა, რომელიც ყოველთვის არის ასოცირებული განავლის მკვრივ კონსისტენციასთან და შესაბამისად ასოცირებული არის გაძნელებულ დეფეკაციასთან. ეს როდესაც განიხილავენ და ხშირად არის ხოლმე სხვადასხვა დეფინიცია ყაბზობის ყველა შემთხვევაში სამ ძირითად პუნქტს ესმევა ხაზი და ეს არის პირველ რიგში ნაწლავთა მოქმედების სიხშირე, ეს არის რა თქმა უნდა კონსისტენცია და დეფეკაცია მტკივნეული, ანუ დისხეზია. ანუ თუ ჩვენ გვაქვს მარტო სიხშირის შეცვლა, მაგალითად დღეში 3 დღეში ერთხელ არის მოქმედება, ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება რომ არ ვისაუბროთ დეფეკაციაზე, თუ ორი სხვა ნიშანი არ ახლავს თან და დღეს საუბრობენ რომ იმის მიხედვით ბავშვები რა კვებაზე იმყოფებიან, ეს არის ძუძუთი კვება თუ ხელოვნური საკვები, სხვადასხვა არის ნაწლავთა მოქმედება დღის განმავლობაში და შესაძლებელია რომ არ ჩაითვალოს ყაბზობა თუ ბავშვს აქვს ნაწლავთა მოქმედება 36-48 საათში ერთხელ და 3 დღეში ერთხელაც კი, ანუ 72 საათში ერთხელ შეიძლება იყოს მოქმედება, თუ კონსისტენცია ნორმალურია და თუ ბავშვი დისკომფორტს შუალედში არ განიცდის. თუ კონსისტენცია არის მკვრივი და თუ დისკომფორტი არის, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა საუბრობენ უკვე რომ ეს არის თქვათ ყაბზობა. ყაბზობის შემთხვევაშიც რა თქმა უნდა ორგანულ მიზეზებიც გვაქვს ჩვენ გარდა ორგანული მიზეზებიც გვაქვს გარდა თქვათ ფუნქციური მიზეზებისა და თუ ჩვენ ავიღებთ ორგანულ მიზეზებს, ამ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს სტრუქტურული ანომალიები, ეს შეიძლება იყოს ნევროლოგიური დაზიანებები, თავდურტვინის თიაქარი, ნეიროფიბრომატოზი და ასე შემდეგ, გასტროინტესტინალური პრობლემები, რომელთა შორის პირველ რიგში აუცილებლად უნდა ჰიშპრუნგის დაავადება გამოვრიცხოთ ხოლმე, თუ ეს არის ყაბზობა ხანგრძლივად მიმდინარე და ძალიან თქვა დაწყებული ნეონატალური პერიოდიდან, რომელიც პრაქტიკულად ჩვენ მედიკამენტოზურ თერაპიას არ ექვემდებარება კარგად, ენდოკრინული მიზეზებიდან საკმაოდ ხშირად ყაბზობა შეიძლება მოქცეს გიპოთირეოზმა, ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ჰიპერკალცემიის შემთხვევაში გაქვთ ყაბზობა, იცით, ამიტომ რომ სწორედ კალციუმი მკვრივი განავლის ჩამოყალიბებას უწყობს ხელს და აქედან გამომდინარე, ზოგიერთმა მედიკამენტმა შეიძლება გამოიწვიოს, მინდა მივაქციო ყურადღება, რომ ცელიაკიას დროს შეიძლება ქონდეთ ყაბზობა, ხშირად ჩვენ ესე გვახსოვს, რომ ცელიაკია ძირითადად მაინც მიმდინარეობს ხშირი დეფეკაციით, დიარეით, თუმცა ყაბზობა შეიძლება იყოს და შეიძლება იყოს მონაცვლეობა ორივესი. როდესაც საუბარია ფუნქციურ ყაბზობაზე, ფუნქციურ ყაბზობის დროს არანაირი პათოლოგია ჩვენ არ გვაქვს და ძირითადად გამოწვეული არის განავლის დეფეკაციის გაიშვიათება, გამოწვეულია იმით, რომ მტკივილი იგრძნო ბავშვმა დეფეკაციისას და ამ მტკივილის გამო, ვთქვათ, ის იკავებს თავს დეფეკაციისგან და თუ ხედავთ ბავშვთა ასაკში, ყაბზობის ძირითადი ფორმები, მაინც 95% შემთხვევაში ის არის ფუნქციური და შედარებით იშვიათი არის ორგანული პათოლოგია. როდესაც ჩვენ საუბრობთ ისევ ფუნქციურ ყაბზობაზე, ანუ პრაქტიკულად ეს არის ქცევითი პრობლემა, ეს არის რეალურად საფუძველს იღებს დეფეკაციის თავის შეკავებისაგან, ვინაიდან იკავებს თავს მტკივნეული დეფეკაციის გამო, განავლის სტაზი არის, სტაზის გამო არის სითხის მეტი რაოდენობის შეთვისება, განავალი ხდება უფრო მკვრივი კონსისტენციის და კიდევ უფრო აძნელებს დეფეკაციას. ხშირ შემთხვევაში ამას მოყვება ხოლმე უნებლიე დეფეკაცია, იქ სადაც თქვენ გაქვთ უნებლიე დეფეკაცია, იქ ყოველთვის პირველ რიგში არის გამოსარიცხი ყაბზობა. რატო ხდება ეს? იმიტომ რომ პრაქტიკულად აი სწორედ თავის შეკავების გამო ბავშვს შეიძლება შეამჩნიოთ კიდეც, როდესაც თქვათ აქვს მოთხოვნილება რომ მქონდეს მოქმედება, ამ დროს რაღაც გარკვეულ პოზიციებს იღებს, ფეხების გადაჯვარედინება და თქვათ სხვადასხვა პოზიციები იმისთვის რომ არ დაიწყოს დეფეკაცია და ამ შემთხვევაში როგორც გითხარით, განავლის მასა გროვდება, ემატება ახალი განავლოვანი მასები, ხდება
მაქსიმალურად შეწოვა სითხის სწორნაწლავში, პრაქტიკულად წარმოიქმნება განავლოვანი ქვები და ამ მასას, როდესაც ზემოდან ედება უკვე თხელი განავლის კონსისტენციის მასა, ის შეიძლება რომ გამოყვეს ამ კედლებს და მოხდეს, ვთქვათ, უნებლიე დეფეკაცია. ყველა შემთხვევაში, როდესაც ჩვენ დეფეკაციაზე ვსაუბრობთ, სიხშირესთან ერთად, როგორც თქვით, უნდა შევაფასოთ აუცილებლად განავლის კონსისტენცია და ამ თვალსაზრისით ბრისტოლის შკალა გამოიყენება ყოველთვის და ეს არის პრინციპში რომის კრიტერიუმები, რა შემთხვევაში ვისაუბროთ, რა შემთხვევაში შეიძლება ვისაუბროთ ყაბზობაზე, ერთმანეთის მსგავსია როგორც მცირე, ასევე 4 წლის ზემოთ ასაკში და ეს არის პრაქტიკულად 2-ზე ნაკლები დეფეკაცია კვირაში, უნებლიე დეფეკაციის ეპიზოდი, მას მერე რაც ტუალეტის ჩვევა ჩამოყალიბებულია, მოზრდილ ასაკში ეს არის დამახასიათებელი პოზა, ასევე რომ შეიკავოს განავალი, ანამნეზში მტკივნეული დეფეკაცია, მკვრივი კონსისტენციის განავალი აუცილებლად ეს მნიშვნელოვანია, დიდი მასის არსებობა განავლის სწორნაწლავში და ხშირ შემთხვევაში დიდი დიამეტრის მქონე მასები, რომელიც ასევე დამახასიათებელია და ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ფუნქციურ ყაბზობაზე, აუცილებელია, რა თქმა უნდა, რომ ორგანული ყაბზობა გამოვრიცხოთ ერთმანეთსგან და ეს არის პრაქტიკულად ის ზოგიერთი მონაცემი, რომლითაც შესაძლებელია ამაზე საუბარი. როგორც წესი, ფუნქციური ყაბზობა არც ერთ შემთხვევაში არ იწყება ნეონატალური პერიოდიდან, მაშინ როდესაც ორგანული ყაბზობის დროს უხშირესი დაწყება, ეს არის სწორედ ნეონატალური პერიოდიდან, არც ერთ შემთხვევაში თქვენ თავის შეკავება არ გივლინდებათ, როდესაც ორგანული ყაბზობაა. ხშირ შემთხვევაში თქვენ შეიძლება გქონდეთ ყაბზობა, მაგრამ არ გქონდეთ მსხვილი და დიდი მოცულობის განავალი, როდესაც გაქვთ ორგანული ყაბზობა და შეიძლება განავალი არ იყოს, თქვათ, შეკრული, მაგრამ პაციენტს გქონდეს მკვეთრად გამოხატული ყაბზობა და მასთან ერთვის სხვა პრობლემები და უხშირესად ეს შეიძლება იყოს წონის დეფიციტი და ზდაში ჩამორჩენა, ეს შეიძლება იყოს პერიოდული მუცლის ტკივილი, მეტეორიზმი, ეს შეიძლება იყოს, თქვათ, განავლის არსებობა რექტალურ ამპულაში, რომლის შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება, რომ ნაწლავი დათვალიერდეს და ზოგჯერ, თქვათ, აქედან ჩვენ მივდივართ დიაგნოზზე უკვე ყაბზობის და აი ახლა ქონდა ჩვენ შემთხვევა რამოდენიმე ერთი კვირის წინ, როდესაც ბავშვი, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში ფუნქციური ყაბზობით მკურნალობდა, პრაქტიკულად დაისვა ჰიშბრუნგის დიაგნოზი. ამიტომ თუ არ ექვემდებარება მკურნალობას, თუ ახალშობილობის პერიოდიდან დაიწყო, გახსოვდეთ, რომ ამ შემთხვევაში გამოკვლევის ჩატარება აუცილებელია. ეხლა შემდეგი ხშირი მიზეზი ეს არის ფუნქციური დიარეა და აქ ვიტყვი, რომ ეს განსხვავდება ჩვენი ინფექციური დიარეისგან, რა თქმა უნდა, ბავშვებში განსაკუთრებით 2 წლამდე ძალიან მაღალია ინფექციური დიარეის რისკი, ძირითადად როტავირუსით იყო გამოწვეული, თუმცა ეხლა იცვლება და ასტრავირუსი არის წამყვანი ვაქცინაციის დაწყების შემდეგ, მაგრამ ფუნქციურ დიარეაზე თუ საუბრობთ, ფუნქციური დიარეა ეს არის ეგრეთ წოდებული, მაგას ეძახიან ხოლმე მცირე ასაკის ბავშვების დიარეა, ანუ 1-დან 3 წლამდე ასაკის ბავშვებში, რომელშიც ძირითადად ის განპირობებული არის არასწორ კვებასთან, არასწორ კვებით ჩვევებთან, რომელიც ამ ასაკს ხშირად ახასიათებს ხოლმე და ძირითადად არის ერთის მხრივ მოტორიკის დარღვევა, ხოლო მეორეს მხრივ მეორის მხრივ არის ეგრეთ წოდებული, ვთქვათ, ჰიპეროსმოლარული სითხეების, კერძოდ კბილი, გაზიანი სითხეების დიდი რაოდენობით მიღება. ანუ ძირითადად ვლინდება 1-დან 3 წლამდე ასაკში, იშვიათად ხანგრძლივდება 5 წლამდე. ეს არის ქრონიკული დიარეის ყველაზე ხშირი ფორმა ბავშვთა ასაკში. ამ შემთხვევაში ესე ეძახიან ქრონიკული არასპეციფიური დიარეა, ანუ ფუნქციური დიარეა, აბსოლუტურად ჯანმრთელია პაციენტი, კვებითი სტატუსი კარგია, პრობლემა მას არ აქვს, თუმცა ნაწლავთა მოქმედება შეიძლება იყოს 4 და მეტი და რაც მთავარია, დედა ყველა შემთხვევაში გვეუბნება, რომ პრაქტიკულად ამოცნობა შეიძლება ყველაფერი რაც შეჭამა, ანუ მოუნელებელ მასებს შეიცავს და მათ შორის მოუნელებელ მასებს შეიცავს და უხშირესად მოუნელებელ მასებს შორის არის დაუმუშავებელი ბოსტრეული. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ განავალი არ შეიცავდეს, მე მგონი ისმის მაინც არ ვიცი. არ შეიცავდეს ლორწოს და სისხლს და დეფეკაცია კიდევ არის საყურადღებო, რომ ძილის პერიოდში არ ვლინდება, ანუ მარტო როდესაც ბავშვი არის აქტიურად და ფხიზელია, მარტო მაშინ აქვს დეფეკაცია განსხვავებით, თქვათ, იმ შემთხვევისა, როდესაც ჩვენ გვაქვს ინფექციისგან გამოწვეული ყაბზობა.
ნუ პრინციპში მიზეზი გითხარით, ძირითადად ჰიპეროსმოლარული სითხეები და მოტორიკის დარღვევა და კვებით ჩვევებთან არის დაკავშირებული, თუმცა აქაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ არ იყოს საკვებისმიერი ალერგია და ხშირ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ზუსტად ანალოგიური სინდრომი ჩვენ გქონდეს საკვებისმიერი ალერგიის დროს. მნიშვნელოვანია ამ დროს ხოლმე, რა თქმა უნდა, პირველ რიგში კვებითი ჩვევების დარეგულირება და როდესაც ჩვენ ფუნქციურ დარღვევებზე ვსაუბრობთ, კიდევ ერთხელ გავამახვილებ ყურადღებას, რომ პირველი და ძირითადი ჩვენი ამოცანა ეს არის, რომ ფუნქციური დარღვევები ორგანული დარღვევებისგან გამოვაცალკევოთ, ვინაიდან ორგანული დარღვევების შემთხვევაში თუ ჩვენ გვაქვს ორგანული დარღვევები, ამ დროს როგორც წესი ყოველთვის ჩვენ გვაქვს ხოლმე სხვა ისეთი ნიშნები, რომელიც მასზე მიგვითითებენ და ჩვენ ხშირად ამ ნიშნებს ვეძახით ხოლმე ეგრეთ წოდებულ საშიშროების ნიშნებს, ამიტომ თუ ვლინდება მოცემული ჩამოთვლილი ნიშნები, ან წონის მატების შეჩერება, ან სიმაღლეში ჩამორჩენა, სხეულის ტემპერატურის დარღვევა, ჰიპო ან ჰიპერთერმია, ღებინება, რომელიც შედარებით ჭარბი არის და ზოგჯერ ნაღულის შემცველი და მით უმეტეს თუ რა თქმა უნდა განავლოვან მასას შეიცავს, დიარეა, რომელიც არის ლორწოს ან სისხლის შემცველი, ან ყაბზობა, რომელიც თქვენ გაქვთ დაბადებიდან და არ ექვემდებარება მკურნალობას, ან როდესაც არის ძლიერი მკვეთრად გამოხატული აგზნება, რომელიც ძალიან მცირე ხნით წყდარდება პაციენტი, პერსისტიული ტკივილი თუ გაქვთ, ძილიანობა მკვეთრად გამოხატული ან ძალიან ძლიერი აგზნება, დიდი ყიფლიბანდი ცვლილებები, ან ნებისმიერი პათოლოგია, რომელიც თქვენ გასინჯვისას გამოავლინეთ, ეს რა თქმა უნდა ექვემდებარება, რომ აქ თქვენ ფუნქციურ მიზეზებზე არ იფიქროთ და ორგანული მიზეზები გამორიცხოთ და კიდევ ერთ პაციენტზე გეტყვით, რომელიც ისევ კოლიკას დიაგნოზით მოიყვანა დედამ 2 თვის ხელოვნურ კვებაზე მყოფი და ითხოვდა ხელოვნური საკვების შეცვლას და გასინჯვის დროს ყურადღება მიიქცია თავის გარშემოწერილობის ძალიან სწრაფმა ზრდამ, მოტანილი ჰქონდა სამშობიაროდან ამონაწერი, 34 იყო თავის გარშემოწერილობა დაბადებისას და 2 თვის ასაკი 2 თვე ნახევრის იყო, როდესაც მოვიდა 53 იყო თავის გარშემოწერილობა, ამიტომ პირველ რიგში რა თქმა უნდა ნევროლოგის კონსულტაცია და ნეიროსონოსკოპია ჩატარდა და უკვე შემდგომ აღმოჩნდა, რომ იქ იყო ქალაში დაწყების მკვეთრი მომატება, იწყებოდა პრინციპში ჰიდროცეფალია და ნეიროქირურგებმა ჩაატარეს თქვა ჩუნტირება. ამიტომ ყველა შემთხვევაში, როდესაც დედა მოდის ტირილის მიზეზით, რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ან თქვა სხვა მიზეზით, დიარეით ან დეფეკაციით, ეს შეიძლება არ იყოს ფუნქციური ხასიათის და ამიტომ ორგანული მიზეზები უნდა გამოვრიცხოთ. ეხლა, როდესაც ჩვენ საუბრობთ ბიორეგულაციურ პრეპარატებზე, განსაკუთრებით მგონია, რომ პედიატრიაში ამ ნაწილს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, იმიტომ რომ როგორც ყოველთვის ყველა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანი არის რომ პირველ რიგში არ ვავნოთ პაციენტს და მნიშვნელოვანია ალბათ რომ ნაკლები ქიმიური პრეპარატი მივაწოდოთ მაშინ როდესაც არსებობს ბუნებრივი ნატურალური შემადგენელი კომპონენტის მქონე პრეპარატები რომელიც ამ მიზნით გამოიყენება და იცით თქვენ რომ რეკავეგის მიერ იყო პირველად შემოღებული და პრინციპში ეს არის რომ ჩვენ მკურნალობთ არა დაავადებას არამედ მთლიანად ორგანიზმს სხვადასხვა გამოვლინებას ამ თვალსაზრისით იმიტომ რომ ხშირად ითვლება რომ სიმპტომი ეს არის ძირითადი პრობლემის ერთ-ერთი გამოვლინება რის მიხედვით თქვენ თვითონ უნდა მივიდეთ იმ ძირითად პრობლემამდე რომელიც ამ პაციენტს აქვს. ეს არის მთლიანად ნატურალური შემადგენლობის მქონე კომპონენტები რომელიც გამოიყენება როგორც პროფილაქტიკისთვის და ქალბატონმა ლიამ ახლა ენგისტოლზე ისაუბრა ძალიან ესეც საინტერესოდ და ძალიან კარგად და ეს ჩვენ ვიცით რომ როგორც პროფილაქტიკისთვის ასევე ვთქვათ უშუალოდ მკურნალობის დროს შეიძლება გამოვიყენოთ სტანდარტული თერაპიის ეფექტურობას ამაღლებს თუ ერთობლივი მიღებაა და ამიტომ ხშირად ხოლმე ჩვენ არ ვიფარგლებით მხოლოდ ბიორეგულაციური პრეპარატები თქვათ განსხვავებით სწორედ ზოგიერთი ადამიანისგან რომელიც მხოლოდ ამ პრეპარატებით მკურნალობს არატრადიციული მედიცინა და ეს ძალიან მიღებული არის მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში და ძალიან ბევრგან მხოლოდ ყოველგვარი ჩვენი ქიმიური პრეპარატების გარეშე მხოლოდ ბიორეგულაციური პრეპარატებით მკურნალობა აბსოლუტურად ყველა პრობლემის ძალიან ეფექტურად მიმდინარეობს თუმცა ჩვენ გამომდინარე იქიდან რომ ტრადიციული მედიცინის მიმდევრები ვართ ჩვენ პრინციპში ვახდენთ ხოლმე გარკვეულ კომბინაციას ბიორეგულაციური პრეპარატებისა და თქვათ ქიმიური პრეპარატების შემთხვევათა ნაწილში თუმცა მე დარწმუნებული ვარ რომ არ არსებობს თქვენი არც ერთი წარმომადგენელი ახლა ვინც დარბაზში ხართ რომელიც ამ პრეპარატებს არ იყენებთ და რომელსაც მისი ეფექტურობა არ გინახიათ და პირველ რიგში მე მინდა შევჩერდე ნუქს ვომიკა ჰომაკორდზე რომელიც არის ფუნქციური ნაწლავური დარღვევების შემთხვევაში ერთ-ერთი არაჩვეულებრივი
პრეპარატი, ეს არის კომპლექსური ბიორეგულაციური პრეპარატი, რომელიც საჭმის მომნელებელი ტრაქტის ანთებითი და ფუნქციური დარღვევების შემთხვევაში გამოიყენება. ასევე გამოიყენება ჰეპატობილიარული სისტემების და პანკრეასის დაავადებების სამკურნალოდ და მას გააჩნია ძალიან მრავალმხრივი მოქმედება, როგორც ყველა ბიორეგულაციურ პრეპარატს. პირველ რიგში ეს არის საერთო დრენაჟი და დეზინტოქსიკაციური მოქმედება, როგორც თქვათ, იგივე ლიმფომიოზოც ამ შემთხვევაში ძალიან მკვეთრად არის გამოხატული. ეს არის ვეგეტატიური ბალანსის აღდგენა და ნორმოკინეტიკური მოქმედება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც პრაქტიკულად ვეგეტატიური ბალანსის აღდგენა მოტორიკაზეც ძალიან მოქმედებს, სპაზმოლიზური და ანთების საწინააღმდეგო ეფექტი გააჩნია, რა შემთხვევაში ჩვენ შეიძლება, რა თქმა უნდა, არა მარტო ფუნქციური, არამედ ვთქვათ, ანთებითი დაზიანებების დროსაც ძალიან კარგად გამოვიყენოთ. ჰეპატოპროტექტორული არა ძალიან მკვეთრად გამოხატული, მაგრამ მაინც აქვს გარკვეულწილად ჰეპატოპროტექტორული მოქმედება და არის როგორც ღებინების, ასევე ვთქვათ, შებერილობის საწინააღმდეგო. ამიტომ პრაქტიკულად ამ პრეპარატმა შეიძლება მთლიანად აიცილოს ჩვენი პრეპარატების გამოყენება, თუმცა შესაძლებელია, რომ ნუქსვომიკა გამოვიყენოთ ჩვენ პრეპარატებთან კომბინაციაში, რა შემთხვევაში ნებისმიერი გენეზი საჭმის მომნელებელი ტრაქტის დარღვევისა და ღვიძლის ფუნქციური და ანთებითი დაავადებების დროს, ანუ დაწყებული დისპეპსიიდან, დამთავრებული, ვთქვათ, სპასტიური ყაბზობით, მეტეორიზმით, კოლიკით, დიარეით, გამპირობებული ზოგიერთი საკვებისმიერი პრობლემების, კვებითი დარღვევით და კვებითი ინტოქსიკაციით, რამაც შეიძლება გამოიწვიოს კურჭ-აწლავის ტრაქტის დარღვევები და განსაკუთრებით სპასტიური ყაბზობის დროს და მეტეორიზმის დროს მას აქვს ძალიან ესეთი კარგი სურათი გამოყენების. შესაძლებელია კომბინაციაში იყოს გამოყენებული სხვა პრეპარატებთან ერთად, ვთქვათ, შესაძლებელია მაგალითად მუკოზა კომპოზიტუმთან ერთად გამოიყენებოდეს, როდესაც ლორწოვანი გარსის აღდგენის ფუნქცია გვჭირდება და როდესაც ლორწოვანი გარსი არის დაზიანებული. დისპეპსიის შემთხვევაში იგივე სადრენაჟო ფუნქციის და დეზინტოქსიკაციის ფუნქციის გაუმჯობესების მიზნით ხშირად ინიშნება ხოლმე ნუქსვომიკასთან ერთად. მეორე პრეპარატი, რომელზეც უნდა ვისაუბრო, მუკოზა კომპოზიტუმია, რომელიც საინექციო ხსნარი არის, გამოიყენება როგორც საინექციო ხსნარი, თუმცა იშვიათ შემთხვევაში ჩვენ შესაძლებელია, რომ გამოვიყენოთ პერორალურად და მე გეტყვით, რომ ჩემი პოზიციას, რომ მე იშვიათად ვიყენებ ხოლმე ბავშვებში საინექციოთ მოცემული ტიპის პრეპარატებს და საერთოდ ვცდილობ, რომ საინექციო პრეპარატი არ გამოვიყენო, თუ რაღაცა ამისი აუცილებლობა არ არის, ამიტომ ხშირად ვიყენებ ხოლმე, ვთქვათ, ორალურად მოცემულ პრეპარატს და მას გააჩნია ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია იმ თვალსაზრისით, რომ ის აღადგენს პრაქტიკულად ლორწოვანი გარსის ნებისმიერ ფუნქციას, რაც არ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ ლორწოვან გარსზე, ყველა ფუნქციას ამ აღადგენს. ბევრი ესეთი ხედავთ, რამდენი ნაწილისაგან შედგება, ანუ არის როგორც მცენარეები, ასევე ორგანული რაღაც ნაწილები, მინერალები, მიკროელემენტები და აღადგენს დაწყებული ექსკრეტორული შეწოვის სეკრეტორულ ფუნქციას, რაც თავარი აღადგენს ბარიერულ ფუნქციას, იმუნურ ფუნქციას, უშუალოდ ლორწოვანი გარსის და ამ თვალსაზრისით გამოიყენება არა მარტო, ვთქვათ, არა მარტო კურჭ-აწლავის ტრაქტის დაავადებების დროს, არამედ ყველა იმ პრობლემის შემთხვევაში, როდესაც შეიძლება დაგიზიანდეთ ლორწოვანი გარსი და მათ შორის საკმაოდ ხშირად გამოიყენება, ვთქვათ, იგივე სასუნთქის სისტემის დაავადებების დროსაც აქაც ლორწოვანი გარსის აღსადგენად. ანუ მისი გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც თქვი, როგორც ანთების საწინააღმდეგო, გარკვეულწილად სეკრეტომოტორული, სადეზინტოქსიკაციო მოქმედება, იმუნომოდულაციური და რაც მთავარია, რეპარაციული მოქმედება აქვს. ამიტომ ვთქვათ, ისეთი დაავადებების დროს, როგორიც არის ეროზიები, როგორიც არის წყლულები, ამ შემთხვევაში ძალიან ეფექტურად გამოიყენება. შემდეგი პრეპარატი, რომელიც მე ძალიან მიყვარს, ვთქვათ, და ამაზე განსაკუთრებით იციან ალბათ, ეს არის სპასკოპრილი. ეს სპასკოპრილი სხვადასხვა ფორმის პრეპარატია, არის როგორც საინექციო ხსნარი და ისე ვიტყვი, რომ ნაკლებად ვიყენებ საინექციოს და ძირითადად ვიყენებ სანთლებსა და ვთქვათ, ტაბლეტებს და მას გააჩნია ფუნქციური მოქმედება ცენტრალურიც და პერიფერიულიც, არ
არეგულირებს სწორედ აი ამ თავის ტვინი და საჭმლის მომნელებელი სისტემის შორის კავშირს, ამცირებს მკვეთრად სპაზმს, უზრუნველყოფს მორეციდივე მდგომარეობების შემცირებას და მას გააჩნია ძალიან კარგი სპაზმოლიზური, ტკივილდამაყუჩებელი, დამამშვიდებელი, სედაციური ეფექტიც გარკვეულწილად კუნჩხვის საწინააღმდეგოც და არა მარტო ისევ კუჭნაწლავის ტრაქტის მხრივ, მე მას ძალიან კარგად ვიყენებ სასუნთქის სისტემის დაავადებების დროს, განსაკუთრებით შეტევითი, მშრალი, ესეთი სპაზმური ხასიათის ხველისას, როდესაც თქვა ძალიან ძნელია ხველის კუპირება და როდესაც ჩვენ რეალურად მცირე ასაკში ბევრი მედიკამენტი იმისთვის, რომელიც უფლება გვეძლევა რომ გამოვიყენოთ, არ გვაქვს, ანუ ამ შემთხვევაშიც ვიყენებ და რა თქმა უნდა, თუ თქვენ გაქვთ მკვეთრად გამოხატული ნებისმიერი ვარიანტი, კოლიკა, საჭმლის მომნელებელი ტრაქტის დაზიანების გამო, ტკივილი, იგივე ვთქვათ, კუნთების სპაზმის შემთხვევაშიც, იმიტომ რომ ის თანაბრად მოქმედებს როგორც გლუვ კუნთებზე, ასევე განივზოლიანი კუნთების სპაზმის მოხსნას იწვევს და რიგიდობის შემცირებას, ამიტომ ვთქვათ, კუნთის პრობლემების დროსაც შესაძლებელია რომ იყოს გამოყენებული და დღესდღეობით არის ბევრი გარკვეული მონაცემები იმაზე, რომ ვთქვათ, მას იყენებენ ძალიან ეფექტურად ისეთი ვთქვათ, თავის ტკივილების შემთხვევაში, რომელიც პასტიურ თავის ტკივილებს ვეძახით ჩვენ ხშირად და ასევე გამოიყენება შაკიკის დროს, ამიტომ სპასკოპრილი ეს არის პრინციპში პრეპარატი, რომელიც შეიძლება თქვენ გქონდეთ თქვენს ხმარებაში მუდმივად და ვთქვათ სხვადასხვა მომენტებში გამოიყენოთ ის საკმაოდ ეფექტურად. გასტროენტეროლოგიაში ის როგორც გითხარით, გამოიყენება საკმაოდ ხშირად, როდესაც ჩვენ გვინდა სპასტიკის მოხსნა სხვადასხვა ტიპის კომბინაციებში, მათ შორის პასტიური ყაბზობისას შეიძლება გამოვიყენოთ ნუქსვომიკასთან ერთად და ასეთ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება რომ მოქმედების ეფექტურობა გავზარდოთ და შესაძლებელია ასევე ვთქვათ გასტრიკუმელთან ერთად იყოს გამოყენებული, ესეც ვთქვათ, ამის შესაძლებლობაც არის. ნუ ჰეპელი, რომელიც ასევე გამოიყენება უკვე იმისთვის, რომ ეს ჰეპატოპროტექტორი ძირითადად საინექციო ხსნარის და ტაბლეტების სახით სადეზინტოქსიკაციო ფუნქციას ამცირებს, სადეზინტოქსიკაციო ფუნქციას აძლიერებს, რა თქმა უნდა, ააქტივებას აკეთებს ამისი ღვიძლის და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ღვიძლის ჰეპატოპროტექტორი და მნიშვნელოვანია, რომ ჰეპატოზების გამოვლინებასთანაც ცხიმოვან გადაგვარებას ღვიძლის და ცხიმოვანი უჯრედების ჩალაგებას ღვიძლში ამასაც ვთქვათ უშლის ხელს, თუმცა თუ ვთქვათ პედიატრიულ პრაქტიკას გავითვალისწინებთ და პედიატრიულ პრაქტიკაზე ვისაუბრებთ, მაინც ძირითადად კონიუგაციური სიყვითლეების დროს ვიყენებთ, ან იმ შემთხვევაში, სადაც ჩვენ გვჭირდება რომ კონიუგაცია გავაძლიეროთ და გლიკოურონილ ტრანსფერაზული სისტემა გავაძლიეროთ, ამ შემთხვევაში შესაძლებელია გამოყენებული იყოს, თუმცა მოზრდილ ბავშვებში რა თქმა უნდა შეიძლება გამოყენებული იყოს ისეთი დაავადებების დროს, როგორიც არის ვთქვათ ქრონიკული ქოლეცისტიტი, კოლანგიტი, ასევე ვთქვათ დისბიოზის შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვინდა გარკვეულად ჰეპატოპროტექცია, ისევე როგორც ვთქვათ მოზრდილებში სხვა პრობლემების დროს და კვებითი და სხვა დარღვევების შემთხვევაში, რომელმაც შეიძლება რომ პრობლემა გამოიწვიოს ამ თვალსაზრისით. და კიდევ ერთი ჩემი საყვარელი პრეპარატი, რომელიც აქ აუცილებლად უნდა აღვნიშნო, ეს არის ვიბურკოლი, რომელიც ძირითადად არის სანთლები, მოგეხსენებათ და რომელიც გამოიყენება როგორც ცხელებით მიმდინარე დაავადებების სამკურნალოდ, ასევე გამოიყენება ძალიან ეფექტურად, ვთქვათ, როგორც დამამშვიდებელი გარკვეულწილად ძილის ხელშემწყობი საშუალება და ამიტომ კოლიკების დროს, როდესაც ჩვენ გვაქვს აი ესეთი ფუნქციური კოლიკები, ძალიან კარგად ვიყენებ ხოლმე მე ამ პრეპარატს, ისევე როგორც ძალიან კარგად ვიყენებ, ვთქვათ, აცრის შემდგომ პერიოდში თუ არის აგზნება და შფოთვა ან იგივე ტემპერატურის შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ დროს თქვენ მოგეხსენებათ არის ხოლმე, როდესაც ჩვენ არ შეგვიძლია ქიმიური პრეპარატით შევინარჩუნოთ ის ინტერვალი, როდესაც ქიმიური პრეპარატის გამეორება არ შეგვიძლია და ბევრი კვლევა არის და ამ შემთხვევაში ეს ვიბურკოლზე შემიძლია ვთქვა, რომ რეალურად დადასტურებული ეფექტია, როდესაც მას აქვს უკეთესი შემანარჩუნებელი ეფექტი, ვთქვათ, სხვა ანტიპირეტულ საშუალებებთან, ქიმიურ
ანტიპირეტულ საშუალებებთან შედარებით ძალიან კარგად ახდენს დაწევას ტემპერატურის. აქვე ვიტყვი, რომ ეტაპობრივად წევს და არა სწრაფად და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ორგანიზმისთვის, რომ აი ტემპერატურის სწრაფი დაწევა და სწრაფი აწევის დროს უფრო მეტი არის, რომ განვითარდეს თქვა ესეთი გართულებები, როგორც ფებრილური გულყრაა თუნდაც. ამიტომ ნელი დაწევა არის ტემპერატურის, თუმცა ინარჩუნებს უფრო ხანგრძლივად ვიდრე თქვა სხვა პრეპარატები და ამ შემთხვევაში ხოლმე თუ ჩვენ ქიმიურ პრეპარატს ვნიშნავთ, მე ვიბურგოს ვიყერებ, რომ აი ის ინტერვალი, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს დაცული ქიმიურ პრეპარატებს შორის, იყოს დაცული და თქვა აძლიერებს რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ქიმიური პრეპარატის გამოყენებასაც. თუმცა როგორც გითხარით, საჭვის მომნელებელი ტრაქტის დაავადებების დროს მეტეორიზმის და კოლიკას შემთხვევაში ჩვენ შეიძლება აბსოლუტურად თავისუფლად გამოიყენოთ, ისევე როგორც თქვა დამამშვიდებელი და საძილე მოქმედება კბილების ამოჭრისას იმ პაციენტებთან, რომელთაც აქვს მკვეთრად გამოხატული შფოთვა. ეს არის ის ძირითადი პრეპარატები, რომელიც მე მინდოდა თქვენთვის წარმომედგინა. მე ვისაუბრე, რომ დოზირებაზე საერთოდ არ შევჩერდები ამ პრეპარატების, იმიტომ რომ გაქვთ თქვენ ყველას ბუკლეტები და ყველა პაციენტთან ვიტყვი, რომ ინდივიდუალურად შერჩევა ხდება და ყველა პაციენტთან თავიდან ვუყურებ ხოლმე მეც დოზირებას იმისთვის, რომ მოცემული პრეპარატები გამოვიყენო. ბევრი სხვა პრეპარატი არის, რომელსაც ასევე ეფექტურად ვიყენებ და რაღაცა კომბინაციაში ხმარობ და საკმაოდ კარგ შედეგს ვიღებ. თუმცა გასტროინტესტინალური ტრაქტისთვის მაინც ჩემი ძირითადი პრეპარატები ეს არის პასკუპრილი, ნუქსვომიკა და უნდა ვთქვა, მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე მეტზე შევჩერდი, ჩემი საყვარელი პრეპარატები მაინც ნუქსვომიკა, პასკუპრილი არის ასეთ შემთხვევაში და ვიბურკოლი, რომელსაც ხშირ შემთხვევაში ვაკეთებ ხოლმე და ხშირად მქონია, როდესაც მხოლოდ ამ პრეპარატებზე სანამ დავიწყებდი ქიმიურ პრეპარატის დანიშვნას, მქონია იმდენად გამოხატული და მკვეთრი ეფექტი, რომ მე აღარ დამჭირვებია სხვა პრეპარატების დამატება. დიდი მადლობა ქალბატონო მარია.